Partia Sakartvelos tvis tsevri Karelis Sakrebuloshi Vasiko Bakradze ambobs rom khalakshi tsentralur kutchebze mimdinare infrastrukturuli samushaobi ukve didi khania mimdinareobs da ver srulldeba rats adgilobrivebs mtel rik problemebs ukmnis misi vetkmit moutses rigebeli gzis gamo rogorts avtomobilit ise pekhit gavla Tamar Mepis de Tsabadzis kutchebze sheuchlebelia deputati ambobs rom dausrulebeli infrastrukturuli samushaobis gamo da problemis gadajris gzebis sadzieblat Sakrebuloshi specialuri komisiis shekmnats moitkhova amistuis oficialurat tserilobitats mimarta tumtsa ushedegot. Mogexsenebat rom Karelshi Tamar Mepis kuchaze romelis tsentraluri kucha uke didi khania gaitsela infrastrukturuli samushaoebi da did diskomforts uknis mosakhleobas. Am aseve Tsabadzis kuchats ert-erti mtavari kucha იქაც ასე გაწელილი კი არა შესრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაო და ასე ვთქვათ დაზიანებული ასფალტი რომელიც ასე ვთქვათ დისკომფორტს როგორც ფეხით მოარულ ადამიანებს ისევე ავტომობილებით და აზიანებს ავტომობილებს ამასთან დაკავშირებით მივმართე მე მუნიციპალიტეტის საკრებულოს რომ მოგვეწვია კომისია და მოგვეწვია შესაბამის თანამდებობის პირები ნუ კომისიამ მუშავა და თებერვალში გამცეს პასუხი, თუმცა არ იყვნენ მოწეული შესაბამისი თანამდებობის პირები. Და მაცნობეს მერის პასუხი, რომელიც არის ჩემი აზრით არასრული და ზედაპირული. Დეპუტატი ამბობს, რომ საკრებულოს იგივე მოთხოვნით წერილობით ხელახლა მიმართავს. Და საერთოდ ასე უპასუხისმგებლო დამოკიდებულება რატომ ხდება და მერია რატომ გრძნობს თავს ასე ვთქვათ თითქოს რომ ის არანაირი პასუხისმგებლობა მას არანაირი პასუხისმგებლობა არ ეკისრება. Მე გეუბნებით ცალსახად რომ ნებისმიერი საკითხი, რაც კი მუნიციპალიტეტში მოსახლეობას უქმნის დისკომფორტს, ვალდებულია მერია გარკვეული ფორმით და სახით ჩაერიოს. Აი ამ კონკრეტულ კომისიის ხდომაზე თუ არ აქვს შესაბამისი ზომები მიღებული, მე ვეტყვი, ურჩევ თუ რა ზომები მიიღონ და თუ როგორ უნდა დაუდგნენ მოსახლეობას. Karelis meris moadgile Natia Matsonadze ambobs rom kuchebze romelsats deputati asakheleps mimdinareobs intensiuri infrastrukturuli samushaoebi moeqoba rogorc saavtomobilo ise safekhmavlo bilikebi. Baton Vasikosats araertkhel ganemarta sitqia rat sakrebulos khdomazets da isets rom Karelis munitsipalitetis meria ara khortseleps aghneshnul samushaoebs ganakhlebuli regionebis pargelebshi rodesats damtavda korpusebis reabilitatsiis protsesi shemdeg ტროტუარები მოწესრიგდა და ეხლა იწყება უკვე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ვაჟა-ფშაველას ქუჩიდან უკვე არის დაწყებული აფრეზვითი სამუშაოები და ვაჟა-ფშაველიდან ჩამოვა შემდეგ გაიულის ნინოშვილი, ქვემოთ თამარ მეფე. Განხორციელდება გზის აფრეზვა, ხელახალი ასფალტის საფარი დაიგება, ასევე მოწესრიგდება ტროტუარები, რასაც ასე ითხოვდა მოსახლეობა, საფეხმავლო ბილიკები გაკეთდა. Რავადებში დასრულდება ქარელში ცენტრალურ ქუჩებზე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა მერიაში არ დაუკონკრეტებიათ. Საკრებულოს წევრი ვასიკო ბაქრაძე ამბობს, რომ შესაბამის კომისიას პრობლემის გადაჭრის გზების საძებნელად კიდევ ერთხელ მიმართავს.